ვიყავი ინდივიდუალურ შესრულებათა კონკურსზე, კომპოზიტორთა სახლში, სადაც მივაღწია დიდ წარმატებებს და ავიღე პირველი ადგილი. კმაყოფილი ვარ, რადგან ნამდვილად არ იყო ადვილი თავის გატანა. მე ვიყავი გიორგი ცაბაძის კონკურსზე, რომელზეც გავიმარჯვე და პირველი ადგილი ავიღე. წელსაც ვიმყოფებოდით ინდივიდუალურ შესრულებათა კონკურსზე, სადაც მყავდა 13 სოლისტი წაყვანილი. აქედან 8 პირველი ადგილი ჩამოვიტანეთ და 5 მეორე ადგილი. Და ძალიან გაგვეხარდა. და რაც უფრო ახლოს იქნებიან ისინი ხელოვნების ამ ულამაზეს დარგთან მუსიკასთან, მუსიკას ნამდვილად შეუძლია ბევრი სიხარული მოუტანოს ჩვენს ბავშვებს.